ეს ის მომენტია, როდესაც მორცხვი უკრაინელი მასწავლებელი შეიტყობს, რომ მას ქვეყნის მთავარი თანამდებობა მისცეს. Доброе утро, господин президент. ეს მხოლოდ სატელევიზიო შოუა, მაგრამ ამჯერად ცხოვრება ახდენს ხელოვნების იმიტაციას. მსახიობი და კომიკოსი, ამ შოუს ვარსკვლავი ვლადიმირ ზელენსკი რეალობაში მონაწილეობს უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნებში და გამოკითხების თანახმად მტკიცად ლიდერობს. Это вообще не кино, это реальная жизнь. Но я действительно хочу помочь Украине. Мне от этого ничего не нужно. Хочу помочь нашим людям. Они верят, я понимаю, что они верят. Но люди меня подталкивали к этому шагу. Зеленский მსახიობობა სტუდენტობის დროს დაიწყო. 1990-იან წლებში ჩამოყალიბდა ნიჭიერ ტელეკომიკოსად და საკუთარი საპროდიუსერო კომპანია დააფუძნა. Шоу-бизнесში მიღწეული რამდენიმე წარმატება დაგვირგვინა გაპრეზიდენტებული მასწავლებლის როლით პოპულარულ სერიალში „ხალხის მსახური“. გასული წლის მარტში ზელენსკიმ ჩამოაყალიბა იმავე სახელწოდების პოლიტიკური პარტია და მრავალი გამოკითხვით მანამდე აღმოჩნდა ხუთ წამყვან კანდიდატ შორის, ვიდრე ახალი წლის წინ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის სურვილს გამორთქვამდა. Სწორედ ხალხის მსახურია მისი კამპანიის დევიზიც. Короче, ну слушайте, ну она есть везде. Максимально уменьшить влияние на власть, на человеческую жизнь. Зеленский უპირატესობას აღწევს მასმედიის ზემოქმედებით, როგორც პარასკევის ღამის კომედიური პროგრამაა. მან მთელი უკრაინა მოიარა სატირული შოუთი, რომელშიც ზელენსკი თავის ოპონენტებს წარმოადგენს როგორც ეგოისტ, კორუმპირებულ ძველ სახეებს. მართველი ელექტი საყოველთაო იმედგაცრუება მან კარგად გამოიყენა სპექტაკლებში, მაგრამ ხალხის მსახურის გარშემო აზრი ორად გაიყო. Як комики бизнесмен, я його оцінюю як людину, на яку можна рівнятися, як політик. Я ще не бачив його як політик, і мені здається, що посада президента – це не та посада, на якій треба тестувати свої здібності. А я б заперечую, а я б якраз хотів би побачити його президентом. Україні треба, потрібно щось нове. Зеленський популярний соціальний медіашіц. Зеленський з інстаграмзе 2,8 мільйони мімдеварі хавс. Мудмі відіяти ще сахаб селфіт кадагебу лам відеообські мільйони біт нахуавс. Зеленский сакритикебен არა მხოლოდ მისი გამოცდილების, არამედ ბიზნეს კონტაქტების გამოც. იანვარში რადიო თავისუფლების საგამოძიებო პროგრამამ გამოავლინა ზელენსკის კავშირი რუსეთის სამ კინო და სატელევიზიო კომპანიასთან. თუმცა ის მანამდე ამტკიცებდა, რომ რუსეთში ყოველგვარი საქმიანობა 2014 წელს შეწყვიტა. Зеленский сопис ма интервьюзе ჩვენს თხოვნას არ უპასუხა, ამიტომ მას პარკინგზე მიუახლოვდით. У кого-то нету времени, что ведь выходить со мной поговорить, а не я с вами. Когда мне надо? Ну и что? Я послушай, я вам отвечаю, я вам ничего не должен. Я должен только своим родителям. Мне неприятно формат вашего разговора со мной. მოგვიანებით ზელენსკი აღიარა რუსეთში თავისი ბიზნესთან დაკავშირებული ინტერესები და პირობა დადო, რომ უარს იტყვის მასზე. მაგრამ ამან ზელენსკის თავიდან ვერ აცილა საპროტესტო აქციების წინასაარჩევნო პერიოდში. კრიტიკოსები მას ასევე წარმოადგენენ უკრაინელი ოლიგარქის იგორ კოლომოისკის მარიონეტად, რომელიც იმ ტელეარხის მეპატრონია, რომელიც ზელენსკის შოუებს უჩვენებს. მაგრამ კრიტიკა როგორც ჩანს დიდად ვერ მოქმედებს მის პოპულარობაზე. Თუ გამოკითხვებს ვენდობით, პრეზიდენტობის კანდიდატი კომიკოსი შეიძლება აღმოჩნდეს ის, ვინც ბოლოს გაიცინებს.